სადღაც დილით მოდიოდი კომპანიიდან, ბრუნდებოდი სახლში, ფეხით მოდიოდი და რაღაცა უკვე თენდება და მესმის ეზოვი გამოსულია და უკვე თავის იმას მოვალეობას ასრულებს, ასუფთავებს ამ ქალაქს. ისე შემსხვა და აი ამ სერიიდან პირველი სურათი იყო ეზოვე დავხატე, რომელიც აი ეგეთ ვიყურები, იმიტომ რომ ეგერ კიდია კედელზე ეს ისავ. მერე მოყვა მაგას მესაათე. მერე გავაგზელე ახალგაზრდა ბიჭი მიელინას რომ უკრავს, იქაც ძალიან ბევრი დრო ჭირდება, რომ ეს ბამბაშისგან მაგარი ოსტატი და მუსიკოსი გამოვიდეს. მეწაღე ეგერ, ყველა თბილისელია, ყველა თითქმის ნაცნობები ჩემი, სადაც მე კონტაქტი მქონდა ამ ხალხთან და ძალიან ვეფერებოდი ხოლმე, აი განსაკუთრებით აი იარაღებს, რომელიც ხმარობს. ერთი თვალში ჩადებული აქვს ეს ლუპა, ესე იგი თვითონ თითები ისეთი აქვს, რაღაცა წლავითო სუქანი კაცია, მაგრამ ისეთ სამუშაოს აკეთებს ამ საათზე რაღაცა. ყოველ შემთხვევაში ყოველ სურათში რაღაცა ჩადებული მქონდა. აი მეცნიერი წიგნთან, რომელიც ზის, ეს არის მამაჩემის ობრაზი. მხატვარი ინგლისური იყო, მაგის მეორე სპეციალობა, მაგრამ სამხატვრო აკადემია დამთავრებული ჰქონდა, გრაფიკოსი იყო. და მამაჩემს ისე უყვარდა დიკენსი, რომ აი ამ აღწერით, დიკენსის ლონდონის აღწერით, ძველი დიკენსის დროინდელი ლონდონის რუკა შეადგინა და დახატა რა. ეს საოცრებაა რა. აი მანი ბავშვების გახსენება, ხო, აქ არ მაქვს სადღაც ეს ადრინდელი ნახატი. ეს ალბათ მომწონდა ეს გოგო თუ რაღაცა და შემოვიდა და ეს სცენა უბრალოდ გავიმეორე, რაც ალბათ მოხდა. კარებში შემოდის პატარა გოგო და მე დგევარ და ველოდები რაღაც ამ დაგვარ. ბაბუა ჩემი სახლი იყო სართულიანი, რომ შედიხარ მარცხენა მხარეს და მარჯვენა მხარეს მესამე დიდი სახლი იყო, მესამე სართულზე ცხოვრობდნენ ნიკო ნიკოლაძე. ნიკო ნიკოლაძეს უკვე აღარ იყო საქართველოში ოჯახი. გიორგი ნიკოლაძეც მან ცხოვრობდა, ვინც შევარდენის ის იყო, რა ქვია, უფროსი და შემოიტანა საქართველოში. სპორტი განვითარებული იყო მაგისი, სხვადასხვა დიდი წილი აქვს მაგას შეტანა. ოჯახში ვიყავით ოთხნი: ბაბუა ჩემი, мама ჩემი, деда ჩემი და მე. ა კიდო იყო ჩემი ძიძასავით ერთი რუსის ქალი, ნადეჟდა მიხაილოვნა უგრიმოვა. რევოლუციის დროს გამოიქცა რუსეთიდან ოფიცერი, ყავდა მეუღლე, ეს ოფიცერი რაცაგვარად დაიჭირეს ეგ დახვრიტეს და მუსახლკაროდ დარჩა და დაუთმეს პატარა ოთახი და ჩვენ ოჯახს ცხოვრობდა. ბავშვი ვიყავ მე, პირველად რაღაცა ჭოჭავთქვი,
მე ბაბა ვთქვი და მაგა დავარქვი ჭოჭე ბაბა და მთელი ეზო მაგას ეძახდა ჭოჭე ბაბა. ძალიან საინტერესო პიროვნება იყო. ხატავდა, რაღაცა სასწავლებელი ჰქონდა რუსეთში დამთავრებული, მიკითხავდა სანამ მე თვითონ დაიწყებდი კითხვას, იუმორი ჰქონდა კარგი. მაგის გაზრდილი ვარ უფრო ვიდრე ზედაჩელის, იმიტომ რომ სუ მაგასთან ვიყავი და ჩვენგან დავასაფლავებ. აი კარგია რომ გავიხსენე. დედა ჩემი იყო ჟენევაში სწავლობდა, ფრანგული ცოდა ბწყინვალეთ. ბოლშევიკები რომ შემოვიდნენ, დედა ჩემი მუშაობდა შოტლანდიის საელჩო იყო თუ რაღაცა საკონსულო, საელჩო არ ყოფილა თურმე. რომ შემოვიდნენ და ესა ციხეს ჩასვეს კაცო. ბაბა ჩემი ცნობილი ის იყო, რა ქვია, ნოტარიუსი. ხოდა იმდენად რაღაცა რომ ქონდა რაღაც უფლებები მაგის და გამოაშვებინა, მაგრამ იმდენად ტრავირებული იყო აი ამ რამოდენიმე თვე აი ამ საბჭოთა ციხეში, რომ ნერვიულად დავადებული იყო და ქუჩაში ვერ გადიოდა. ბიზაჩემს რაც ეხება, ბიზაჩემი აი ეს უცნობილესი ავიაკონსტრუქტორი ჯერ წავიდა საფრანგეთში სასწავლებლად. იქ დაამთავრა რაღაცა ტექნიკური უნივერსიტეტი. იქ დაიწყო აი თვითმფრინავებზე მუშაობა. სხვათა შორის თუ გაინტერესებთ, მე მაქვს აქ სადღაც მიდევს მაგის ერთ-ერთი თვითმფრინავის მაკეტი. აბა ერთი სადმე აგერ არის, ა აგერ არის, ხო, საინტერესო იქნება, ხო. ხო, ეს როგორ სანდრო თავის მეუღლესთან ერთად ამერიკაში მოგზაურობდა ჩემი შვილი. ხო და იქ გაიცნეს მოხუცი პიროვნება, რომელიც თურმე იმ კაცმა მოხუცმა პიროვნებამ თქვა, რომ მეო საშას დროს მუშაობდი იმ ქარხანაში და ჩემში საჩუქა აი ეს პაკეტი. ისე რაღაცა ერქვა, Thunderbolt ერქვა, Thunderbolt მაგის თვითმფრინავს, ხო. სხვათა შორის თურმე ომის დროს მერე გვიცხრეს მეზობლებმა, რომ კგბ შედიოდა მაშინ ნკვდ ერქვა. შემოდიოდა და ეკითხებოდა, რამე ხომ არ ღებულობენო ამერიკასთან, ხომ არ აქვს კონტაქტი ან რაღაცა სხვა გასასვლელი ხო არ აქვს და აი ასეთი სისულელეს იმაშებოდა. დედაჩემი ახსენებდა, მაგრამ ესეც კი რაღაცა აი შიში იმდენად მეფობდა, რომ აი ძმაზე ლაპარაკიც უჭირდა ამის გამო რა. იშვიათად ლაპარაკობდა, იშვიათად, რომ მე არ გამეთქვა სადღაც არ მომეყოლა და ასე შემდეგ ბავშვთან. სხვათაშორის რაღაც წლამდე, 27-ამდე წერილებს იღებდა რაღაცა, მაგრამ თან ძალიან შიმშილში ვიზდებოდი და გაბედა, როგორც იყო მამაჩემმა გაუგზავნეს დეპეშა საშას, რომ გამოეგზავნა რაღაცა საკვები. მახსოვს ტექსტი: პრიშლი ჟირი ის სლატკაე. და მამაჩემი გამოიძახეს სამსახურში, გააქრეს ალბათ ეს დეპეშა და 2 კილო караქი მისცეს და 2 კილო შაქარი. და საკვირელი დეპეშა აღარ გაიგზავნა. იანობამდე კითხულობდი ხოლმე. ხანდახან ისით რას ვიზავდი? საბნის ქვეშ ვიღებდი ფანარს და საბნისეს კითხულობდი, იმიტომ რომ მიგზალავდნენ რა და ძალიან მეზარებოდა დილით ადგომა სკოლაში წასვლა და
ეს აი ამიტომაც ცოტა სკოლასთან ისეთი დამოკიდებულება მაქვს. ერთი მიზეზი ეს არის და მეორე ის არის რომ მე ცაცია ვარ. დაბადებიდან მარცხენა ხელით ვხატავდი. სკოლაში გადამაჩვიეს, წერა არ შეიძლებაო, წერა მაშინ ასე იყო იმ წლებში და დამაწყებინეს მარჯვენა ხელით წერას. სუ ორიანი მქონდა წერაში. ნუ ხატავდი ბევრს, კითხულობდი, როცა დაიწყე თვითონ კითხვა, უფრო წიგნთან მახსოვს ჩემი თავი. ნუ ხატავდი, ილუსტრაციებსაც ვაკეთებდი, იცი? რაღაცა წაკითხულზე იმ პერსონაჟებს ხატავდი, სცენებს ხატავდი. მამაჩემი რომ მუშაობდა, შამონაჭერი ქაღალდების რჩებოდა რაღაცა და იმ გრძელ იმეებზე ხატავდი ხოლმე. ომის დროს აღებული ჰქონდა ხალტურა, სტალინის დიდი აი ახლა პორტრეტი იყო უკვე ლიტოგრაფიელად დაბეჭდილი, დაკრული იმაზე მუყაოზე და ჩვენ მთელი ოჯახი მუშაობდა, უნდა შეგვეღება. აი ეს ხალტურა იყო მამაჩემმა. ესე იგი ჟილატის დაუსვამდა დედაჩემი და მე სახეზე ბამბით სახის ფერი რაღაცა ესე იგი მოვარდისფრო რაღაცა, მაგრამ მე პაგონებს და აი რაღაც წრილი სამუშაო რაც იყო მამაჩემი ფუნჯით ასრულებდა. მაშინ თბილისში ცხოვრობდა ძალიან ბევრი ევაკუირებული რუსეთიდან ხალხი ჩამოდიოდა თბილისში ცხოვრობდა. ი так называемое уплотнение было, ესე იგი ჩასახლება ხდებოდა ხშირად ამ ხალხის თბილისელების ოჯახებში. ეხლა დედაჩემს ეს უნდა ვიღაცა ვთქვა, რომ ჩაესახლები და ჩვენ იმ სამოთახში. შემოვიდა კომისია და ამ დროს 50 სტალინის პორტრეტი შრება კედლებზე და უნდა შეგვასახლონ ვიღაცა და რო დაინახეს ეს პორტრეტები რა სმირნაზე დადგნენ, რამის ჩესტი აიღეს და უკანასვლით გავიდნენ და ასე გადავრჩით ჩვენ აი შემოსახლებს. სოსომ გადაგვარჩინა. ომის დრო იყო, შიმშილი იყო. მაშინ ნახეთ ამერიკული სამი მუშკეტიორი მოდაში შემოვიდა ფარიკაობა, მართულებს ველესავდი და აი პატარა ნაკატრიც კი უცბად ჩირქდებოდა, იმიტომ რომ გამოფითული იყო ბავშვის ესა ყველაფერი რა. ჩაცმაზე აბსოლუტურად არ ფიქრობდი ჩვენ. სპორტზე დავდიოდით, მე მაგალითად ტანვარჯიშზე დაიწყე სიარული. ნორო რაღაცა ომის დროს მშიერი ბავშვები რაღაცა მინდოდა რომ ცოტა რაღაცა ფხრებში და იმაში წავსულიყავ, მაგრამ მე გადავედი აკრობატიკაზე. ქართულად თქვია მუშაითობა, სხვათა შორის აი იმაში გავიგე. Ну მე კიდე გადავდიოდი ყოველ იმა საზღვარს, აი ბოტანიკური ბაღის ხიდი როა ჩანჩქერზე, იქ შუა მოაჯირზე, შუა ხიდის შუა ადგილზე ცალი ხელით მაქვს გაჭიმული ყირა, ცალი ხელითი მოაჯირზე. ერთი, ნუ ალბათ ერთი 100 მეტროს სიმაღლეა და ჩაჩქერი ჩამოდის. კიდევ კაი ფოტო გადავიღო მე მეზობელმა ბიჭმა, მეგობარმა, თორე არც დავიჯერებდი ახლა რომ ასეთი ის მქონდა ესა და გოგოებს ვაშენებდით ხოლმე, ვაშენებდი ხოლმე, რომ საერთოდ შეერნობდით, გავხდებოდი იმაზე და
ისეთ მოკლე სახელოვნიანი ის გვეცვა ხოლმე და ვავაყობდით რომ რაღაც მუსკულებით ვეთამაშებოდით მუსკულებით რა ვიცი როგორიც სალტო იყო ესე იგი მოხტუნავები სალტოების გაკეთება სალტოს კი ვაკეთებდი მაგრამ ეს ჩემი სპეციალობა არ იყო ჩემი სპეციალობა იყო ძალოსნური ესე იგი ყირები თბილისში არ არსებობს სპორტული დარბაზი სადაც მე არ მივარჯიშია ძალიან ბევრმა ჩემ სკოლიდან ჩააბარა გპ-ში ჰესების მშენებლობაზე. მე 2-4-იანი მივიღე გამოცდაზე და ამის გამო ვეღარ გავბედე იმაში მათემატიკის და რაღაცის ჩაბარება და ჩავაბარე აკადემიაში. აკადემიაში ძალიან რთული გამოცდები იყო. ძალიან რთული. მე სპათაშორის აი რა ვიცი ბევრი ისა ძლის ჩეში ესე იგი ბოლო ადგილზე ვიყავი რომ შევედი აკადემიაში დრო იყო რაღაცნაირი რომ ყველაზე ნიჭიერი ფერწერი ძალიან ბევრი იყო გარეცხული იმის გამო რომ ბაზავს ვითომ ბურჟუაზიულ ხელოვნებას ფრანგული იმპრესიონისტების სახით. აი ნიჟარაძე გარეცხული იყო 2 წლით. ნერა ბერძენიშვილის უფროსი ძმა ფერწერი გარეცხეს და მე ჩემთან ერთად აბარებ ელგუჯი აბარებ და გამოსდას მარტო გრაფიკაზე მიუშვეს. ეს იყო ჩემთვის საჩუქარი რომ ელგუჯასთან ერთად კურსზე სწავლობდით. ფერწერაში ან მასწავლებელი იყო ეგეთი ან მე თვითონ მე გრაფიკოსი ვარ და ფერწერაში ხშირად სამიანს ვიწერდნენ აკადემიაში და პირველი სტიპენდია ავიღებ მესამე კურსზე. ხო და დავაპირეთ იმ ტურისტებში შევიდეთ რესტორანშიო. ჩავაბარეთ სამთარი იყო პალტოები რაღაცა და ელგუჯა ბერძენიში მდა ქუდი არ ჩააბარა კეპკა იყო მაშინ ბოდაში რატომ არ ჩააბარე მეუთხარი და შარვალი მაქვს გახეული და ვიფარაო თენგიზი გამოირჩეოდა მიზაშვილი რომელსაც უფრო ჩუბჩიკად არის ჩვენს სამეგობროში ცნობილი ძალიან სწრაფად აკეთებს ერთი არაჩვეულებრივი პეიზაჟისტი იყო ფეხით გავლილი ჰქონდა მთელი საქართველო ა თენგიზის ნამუშევარი ეს არის ქართლი ხიდი ჩუხნი და ძალიან ბევრს ვინმეს მაგის გამოფენაზე ამ საერთო გამოფენაზე თუ მოეწონებოდა ვინმეს მაგის ნამუშევარი ეგრევე ჩამოხდიდა და აჩუქებდა ზურაბ ნიჟარაძეს ჰქონდა სადაც ცხოვრობდა დიდი ოთახი ჰქონდა ცარიელი და ხმარობდა როგორც კარგი განათლების სახელოსნო ჩვენ ყველა ვამბობდით რომ ზურაბი სახელოსნოა და იქ ვიკრიფებოდით, იქ მუშაობდით, ხატავდით, ჩობდით, რა ვიცი, საუბრობდით, სვავდით, ღვინოს, რა ვიცი. მეგობრობდით მწერლებთან, თანამშრომლობდით კიდევაც ჟურნალებში, ამ ხდებოდით იქ იმ მწერლებს, მეგობრობდით. ვისი დამოთხრობების მაქვს გაფორმებული და დაბეჭდილი გამოცემული ცისკარში, ყველა თითქმის გახდა უკვე თანამედროვე კლასიკოსი. ბევრი ჟურნალი იყო და ყველგან ესე იგი თანამშრომლობდით, მაგრამ ყველაზე უფრო ცისკარში.
მაგრამ ყველგან თანამშრომლობდი და შენ მეგობარი ჯემალ შანშიაშვილი კარგი ძალიან კარგი მოქანდაკე ესა და ასაღები მქონდა პატარ-პატარა გონერალები აბა დიმა წავიდეთ ეგზეკუციაზე შევიდოდით სალაროებში ავიღებდით პატარ-პატარა ეს რა ქვია ჰონორარებს და მე ან სახეკლეში ან სადმე რესტორანში შევდიოდი მე უფრო მაინტერესებდა ხასიათის გაკეთება მაინტერესებს უფრო მაგრამ ნუ ლამაზი ისიც მომწოდა ხშირად აი ყბე ის განიერი ყბების რაღაცა მოცულობისთვის უფრო შეიძლება საკაიფო იყოს ესა მაგრამ ისე პიროვნებას რა ქვია აი კარლო კალაძე რო დაждდებოდა უკვე ხანში იყო შესული და პოეტი პოეტს რო ხატავ თვალების ზემოთ უნდა ქონდეს აწეული პოეტსო თუ პოეტს რო ხატავ და ნუ ერთ ერთ ნახევარსაათში უკვე ეძინებოდა რო იძდა ნატურაზე და ბაღლა კი არა ეხუჭებოდა თვალები ეხუჭებოდა მაგრამ დახუჭილ თვალები არ გამიხატია ეს პორტრეტი მიყვარს მასიური გახდა რა რაღაც საინტერესო თავი ქონდა კარლოს და მაგარი იუმორი ქონდა კარლოს ძალიან მაგარი მე ყოველთვის ვუმრობდი რომ უფრო მკითხველი ვარ ვიდრე მხატვარი, იმიტომ რომ უფრო მე დროს ვენდობ კითხვას ვიდრე ხატვას. მე მაქვს გაკეთებული ბევრი ილუსტრაციები ილია ჭავჭავაძის შედევრისთვის, კაცი ადამიანისთვის. ხოდა უნდა გამოცემა. აი ყდაზე შევთანხმდით აი ეს ეპიზოდი დავხატე. გამომაქვს ყდაზე ბუზებს რო თვლიან არაჩვეული გენიალური ეპიზოდია. რა საკვირველია, მე დისკს და თავარს მაძლევს თვითონ ავტორი, თვითონ წერლის მიერ დახატული პერსონაჟი. მაგრამ ალბათ შემგან რითაც ვავსებ, ეს ინტუიტიურია. მაგაზე სპეციალურად არ ფიქრობ, ეს რაღაცა ინტუიციით თვითონ ხატვის დროს ხდება. სადღაც გაჩერდა და ორი დღე და ღამე წიო. პატალია იყო ახლა, ყვიროდა რა და მე ამოვიღე დაგურები და გამოვიყვანეთ. ეს ორმაგია ის კედელია ეს. და იქ ღია იყო, მე ნათელამი ზემოდან ბადე იმას ხნა და აგური ამოიღეს და გამოიყვანეთ ეს პატალია. აი ამხელა იყო პატალია. ნიცა. და ამის გარდა პატრონო ერთი 4-6 ფისოა ზემოთ სახურავზე ცხოვრობენ უპატრონო იმათაც აწმევს ნათელა ახლა აბა კატები საჭმელი გათავდა გარბის მოაქვს სუ კატები ყავ ზორომდე ყავდა ერთი ტუტა ხოდა ვაში პატარები იყვნენ შვილიშვილები და ლევან მეკითხება ტუტა რა არის? თუ ჩემი ისა, ჩემი შვილია მეთქი. ესე იგი სანდროს და არის? სანდრო მამამისე. ესე იგი სანდროს და არის? კი მეუთხარი. ესე იგი მამიტა ჩემია.
როცა ელდარბა შემოვითვალა არაჩვეულებრივი გამოფენის გადაღება, ეს რეზო გაბრიაძემ დაწერა ქუთაისზე. მთელი ამბავი ქუთაისში უნდა ხდებოდეს, მაგრამ ელდარ, მე ვუთხარი, ძალიან ლამაზი ქალაქია ბათუმი, ძალიან წყნარი ქალაქი. Ik ქუთაისში ეს მოქეფე ხალხი თავს არ გაგადებებს და ჩემი რჩევით მეტი ნაწილი ამ ქუთაისური სურათის არის გადაღებული აი ძველ ბათუმში. ძალიან ლამაზი ქალაქი იყო ძველი ბათუმი. ხო, მერე მადლობას მე მეუბნებოდა ელდარი, იმიტომ რომ ქუთაისშიც ბევრი გადავიღეთ, აი წყალში ხტობა, ისიც ბევრი ეპიზოდი იქაც გადავიღეთ, მაგრამ დოდოს გამო ჯერ ერთი ეს მთელი მოქეფე ქუთაისების დოდოს ლუქს ნომერში იყო გაფორმებული, სადღაც ბელიოშიცაც იმაში ცხოვრობდა, რომ დოდო არ არის, ეძებდა წასაყვადად საქეიფოდ. Და მერე ჩვენ ავტობუსს დაგვდებდნენ, აი როგორც ამერიკულ ბაივიკებში რა, მანქანებით დაგვდებდნენ, რომ დასაჭერად დოდოს და ჩვენი საქეიფოდ წაყვანა. ხო, და მე იმასთან ერთად უნდა ვიყო, სადღაც თუ გას იმაში ვიყავით, სამ სოფელში ცხოვრობდით ან სასტუმროში ცხოვრობდით ერთად, იმიტომ რომ თურმე დოდოსაც ძალიან უყვარდა ღამე კითხვა და მეც ღამე ვკითხულობდით ხოლმე, მე ჩემი წიგნები, მაგრამ გვიან ვიზინებდით, საუბრობდით და მეც მაშინ რაღაცა სახსრები მტკიოდა. ჩემი წამლები მე მქონდა, დოდოსაც ყალს ჰქონდა შაქარი, იმის ბლომაც ისა სწამლები ეყარა მაგის იმასთან სასტუმალთან. გამოივლიდა ხოლმე ჩემს, რას კითხულობ ბიჭო, გადაათვალიერებდა ჩემ წიგნებს და რა ზავნებს ვარ, მუჭი თაიღებდა ჩემ წამლებს. გიზდებოდა მოჩხუბარს მეძახიანო კაცო, 10 წელიწადი არ მიჩხუბიეო, მაგრამ სწრაფი იყო ძალიან. ერთხელ რაღაც აუხიდა ცხენი და აი მე როგორ იმას ქნა, იცი, და შეეტყო, რომ მარტო ჩხუბის იცოდა ალბათ თავის დროს. სხვათაშორის ახალგაზრდები არც იციან, ზოგი აი ხა თითქმის აგერ იყო ეს ფილმი კაცო, არ იციან, არ იცნობენ ამ ფილმებს, შედევრებს. აი მაგალითად იგივე ელდარის, იგივე ოთარიოს ელიანის არ უნახეათ, არ წაინტერესებს. მე არ ვიცი. რაღაცა გამოფენის შემდეგ ერთ-ერთი ჩემი სურათი გამომქონდა კიბეებზე ცისფერ გალერეიდან და ჩემი მეზობელი ლალი მჟავია, რომელიც მეორე რეჟისორად მუშაობდა ოთართან, ქუჩაში რუსთაველის გამზე სეირნობდნენ და გამაცნო ოთარი. დახედა სურათს, აღარ მახსოვს რომელი სურათი იყო, მე მგონი ერთ-ერთი გასეირნება იყო და მოეწონა. აი აქედან მოინდომა, რომ ესე იგი ამიყვანა მხატვრად აი ამ გიორგობისთვის. შაშუ მგალობელი, ხო? ჯერ ერთი რაღაც ის პიროვნება გია, ვიზედაც მთავარი გმირი ამ ფილმის, ცოტა წააგავდა რაღაცა ხასიათით ერთ მეგობარს. ჩემი მეზობელიც იყო და მეგობარიც, ერთად ვარდიშობდით სხვათაშორის ჩვენ წყვილში, რომ მუშაობდით მუშაითობაზე, აკრობატიკაზე, ქვემოთ მალხაზი იდგა და ზემოთ მე ყირებს, უფრო სუბუქი ვიყავი და ზემო ის ვიყავი მე, მონაწილე ამ წყვილის. ძალიან ბევრი რაღაცა ეხერხებოდა. ღერო და კიდევაც სხვათაშორის კონსერვატორიაშიც მიიღეს. თვითონ კერავდა თავისთვის რაღაცა პერანგს, შარვასაც იკერავდა და მოუყევი ოთარს აი პიროვნებაზე და ფილმში შევიდა რამოდენიმე ეპიზოდი, რომელიც მოუვიდა ამ პიროვნებას, ხო, და ასე გამოვიდა, რომ ერთად დავიწყეთ და ერთად ვიმუშავეთ ამ
სცენარშიც გამოვადგე ოთარს რა. იქ კიდო რამოდენიმე წერია, რამოდენიმე კაცი წერია იმ სცენარისტებში, მაგრამ ხლა არ ვიცი, ცოტა უხერხულია. რაღაცა გათვალა იმან ოთარმა, ვაჟი დიდი ხონარარები არ იყო რაღაც კინოში. Თუ ხელფას ვიღებდი ფილმზე, ვაჟი ჰონორარი არ გვეკუთვნოდა, თუ რაღაც არ დაგვარი. Და ჩაწერა კიდო სამი კაცი იმ სცენარის ავტორებში, რომ იმათაც მიიღეს, ხელფასს იღებდნენ და მერე გაძლევდნენ ოთარს. ახლა ორჯერ ისე საზღვარგარეთული ფილმის გადავიღეთ, ერთი თვარის ფავორიტები პარიზში, მადლობელი ვარ, 6 თვე პარიზში ცხოვრობდი. Да, ერთი, მაგრამ მე არ წამიყვანა აფრიკაში გადაიღო, და იქნა ნათელი, ხო. ჩვენ ძალიან კარგი პარიზელი ბიჭი მუშაობდა ჩვენთან, რაღაცის ასისტენტი ერქვა, მაგრამ აი მაგ ბიჭთან ერთად შეერდობდი ცხოვრე მე და ერთად შეერდობდით, მაგრამ მე მომინდა მე რომ მეც რაღაც აი ამ არჩეულ სახლების და რაღაც წერტილების წინ მეც გადავიღო პარიზში და ოთარმა მოგცა კამერა. მიიღო მთელი დღე ამ ბიჭმა, მე გამოდგა რომ ეხლა ოთარის ისეთი ხასიათი აქვს საშინელი რა. მე რატოღაც ეჭვი მაქვს რომ სპეციალურად არ ჩადო რომ მე პოზერობდი რაღაცის ფონზე, ვირჩევდი ფონს, ვიძლებოდი იქ იმის სახლის წინ და მიღებდა ის ბიჭი და თურმე არ იყო ფირი ჩადებული ფოტოს ებაში, აპარატში რა. ფრანკ ალბატონთან ერთად შეირდობდით ჩვენ ესე ფრანკ. ნაცნობთან გაჩერდა, თურმე ყოფილა ამ ფილმის მხატვარი. ვარად კასტელი, ფოტოგრაფი. Да გამაცნო მე, საესო ქართველი არის სამოსული ფრანგულ ფილმზე მუშაობს ოთართან. ოთარის გვარი იცოდა, ოთარის ესელთან ერთად და ხო მე რომ დამიყვანა თავის სახელოსნოში და ავირჩიე ისა ჩენჯო, შენ რამე დამიხატეო და მე ავირჩიე აი ეს პარიზის უცნობილეს მხატვარს უტრილოს პორტრეტი ავირჩიე. დავამსგავსე სერგო ხობულაძეს, ჩემ პროფესორს, ჩემ საყვარელ მხატვარს და მეგობარს, მეგობრობდი ჩვენ. თვარის ფავორიტებში ძალიან დაწვრილებით ყველა კადრი დახატული მაქვს მე და გადახების დროს აღარ ჭირდებოდი. ისე იყო დახატული მთელი ფილმი, რომ ოთარმა თვითონ მითხრა, რომ შეგიძლია თავისუფალი ხარო. ექსი თვე ვიყავ იქადა ვერ წამოვიდი, ისე მომენატრა სახლი, ეს კაი დურაკი არა, პარიზში ვარ და მომენატრა თბილისი. ანუ თბილისი ძალიან იყო, ყველაზე ლამაზი გოგოები თბილისში გონია და ესე ესე. ხას მუშაობ თითოეულ სურათზე, ესე ჩაფიქრებული რომ აქვს, ვარიანტებს ვაკეთებ, რამოდენიმე კროკს ვაკეთებ, ესკის ვაკეთებ და მერე მიყვარს ვარიანტების კეთება. აი მაგის მაგალითი არის აი ეს გაზაფხული. სურათს ვაკეთებდი, რაც შეხვედრას დავარქმევდი, ან გაზაფხულს დავარქმევდი. როცა შევხედე აი რამ სხვადასხვა წლებში გაკეთებულ ამ სურათებს, სადაც მოდია მოძრაობაში არიან ესე საგაზაფხულო ჩაცმული გოგოები, რომ სიარულის მანერას ისვლიდით, იცით? ხან შიგნით რაღაცნაირად დგავდნენ იმას, რა ქვია, ფეხებს, ხან გარეთ, მოკლედ იცვლებოდა თვითონ ნახატი სიარულის რა.
მოდა საყოლილი თუ თვითონ ქმნიან სიარულის მანერის მოდას ხო? და საინტერესო მოვლენაა. რეზო ჩხეიძე ფილმში პირველად იმუშავე მხატვრად ზღვის ბილიკი ერქვა. ხო, და მაშინ ბათუმში იყო ჩამოსული და იქ აი ამ გოგოებში, რომელიც ცურავდა იმაში, იქ გავიცანი ნათელა და სხვათა შორის საოცარი რა იყო. აგეთ ვისხედით ჩემ მეგობრებში პლაჟზე და უცბად პროფილში დავინახე. Тета არ ნიმოჟეთ ბიც ესე ვთქვი რა მე დამცინოდეთ ჩემი მეგობარი გოგოები რომ დავინახე ნათელას პროფილი და ძალიან დავამსგავსე ბოტიჩელის ერთ-ერთ თავს ქალის თავს და მე მუთხარი რომ ესე მეთქი აი ეს გემხარ და მე რო თბილისში რო ჩამოვიდა აქ გავაგზელეთ ნუ შეხვდებოდით ვაჩვენე და მართლა არაჩვეულებრივად ერთ-ერთი ბოტიჩელის სურათს გავს და გავს ნათელას პროფილი. ჩემი შვილიც ძალიან კაი მხატვარია სანდრო. აფრიკაში არიან, იმიტომ რომ მაგის მეუღლე არაჩვეულებრივი ქალბატონი მსახურობს სოფლიო ბანკში, ერთ-ერთ პატარა რესპუბლიკაში, აფრიკაში. და ეხლა იქ აგრძელებს სანდრო ხატვას. ჩემმა უფროსმა შვილიშვილმა შენიშნა, რომ ის აფრიკული პეიზაჟები გავს იმ ძველ პეიზაჟებს, სანდროს ძველ პეიზაჟებს და ესეთი, ნუ, იხუმრა. შენ პირველ ცხოვრებაში აფრიკელი ხარ ვიყავიო. საქართველოს ამბობენ პოეტების ქვეყანა, მართალია ესა, მაგრამ მე დავუმატებდით, რომ მარტო პოეტების ქვეყანა არ არის, მხატვრების ქვეყანაც არის. უნიჭიერესი სტუდენტები სწავლობს აკადემიაში, უნიჭიერესი სტუდენტები. მაგრამ ცოტა რაღაცა, რა ვიცი, ჩემ დროს უფრო მეც მუშაობდით. კი არა, კი. მაგაზედას არ არის საქმე ეს მარტო მუშაობაზე და მარტო ნიჭზე, კიდევ რაღაცა არის საჭირო, აი კიდევ რაღაცა ღმერთი გვიყურებს და ანაწილებს კიდევ რაღაც. ნიჭსაც ანაწილებს და კიდევ სხვას, რომ აი ხდის დიდ მხატვრად ხდის პიროვნებას. ესეც არის რაღაცნაირი, რაღაცნაირი. ყოველ შემთხვევაში ყოველთვის ვეუბნები, რომ არ მუშაობა არის ღალატი. ღმერთმა მოგცათ ნიჭი, უნდა იმუშაოთ, უნდა იმუშაოთ. მაგაზე მე არ მიფიქრია, მაგრამ ეტყობა აი ამ სიბერეში რაღაცა მომინდა, აი ეს მიწისქვეშა თბილისის დახატვაც კი.
თავისი მათხოვრებით, თავისი რაღაცა სილუეტებით, უკვე ისეთი მზის ქვეშ კი არ არის ცხოვრება, რომელიც მიწის ქვეშ არსებობს, მაგრამ თბილისური ცხოვრება. ავტოპორტრეტიც კი მაქვს, იცით? აი მიწის ქვეშა გასასვლელში მარტო მოვდივარ, მაგრამ ისეა გაკეთებული, რომ სიბნელიდან მაინც სინათლისკენ მოვდივარ რაღაცნაირად ისე. მაგ სადღაც მინდეს ის სურათი.